როგორც ირკვევა, ბიზნესის ნაწილს ხელფასების შემცირება მოუწია საქსტატის მონაცემებს. თუ გადავხედავთ, კერძო სექტორში გაცემული ხელფასების მოცულობა მეორე კვარტალში 304 მილიონი ლარით შემცირდა. ამასთან მეორე კვარტალში ბიზნეს სექტორში 631.8000 ადამიანი იყო დასაქმებული, რაც წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 8.1%-ით ნაკლებია. რომელ სექტორებში დასაქმებულებს შეუმცირდათ ყველაზე მეტად შრომითიან ასაკობრივ და რაზე აკეთებენ დღეს გათვლებს ამ სექტორის წარმომადგენლები? ანუ კოჯოხაძე მუშაობდა თემაზე, ანუ კას აღმოჩნდებს. ბექა საღამომშვიდობის. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული ანგარიშის თანახმად 2020 წლის მეორე კვარტალში კერძო სექტორის შრომითმა დანახარჯებმა 2 მილიარდ ლარს გადააჭარბა, რაც 2019 წელთან შედარებით 12.4%-ით ნაკლებია. ხელფასების ნაწილში ყველაზე დიდი შემცირება სამშენებლო, საბიტუმო და საცალო ვაჭრობასა და გართობის სექტორებში. ამ სექტორებში დასაქმებულებმა, როგორც აღმოჩნდა, ყველაზე მეტად იზარალეს. გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ყველაზე დიდი ვარდნა ხელფასების წრილში სამშენებლო ინდუსტრიაშია. როგორც ჩვენთან სამშენებლო კომპანია არსის გენერალური დირექტორი ამბობს, შემცირება მეორე კვარტალში გამოწვეული იყო იმით, რომ მშენებლობები ქვეყნის მასშტაბით შეჩერდა, ხოლო სხვა ინდუსტრიებისგან განსხვავებით ამ სექტორში მომუშავეების ძირითადი ნაწილი არა ფიქსირებულ ხელფას, არამედ ანაზღაურებას შესრულებული სამუშაოს მიხედვით იღებს. არ იყო მუშაობა შესაბამისად დასაქმებულებმა ხელფასის გამომუშავებაც ვერ მოახერხეს. ამ სფეროში არ არის ფიქსირებული ხელფასები, არამედ სამშენებლო ნაწილში მიბმულია ხელფასები მოცულობაზე, ანუ გამოიმუშავებენ შესრულებული სამუშაოს მიხედვით. მეორე კვარტალში, როგორც იცით, რაღაც პერიოდი საერთოდ გაჩერებული იყო მშენებლობა, დიდ ნაწილში შეფერხება და ასე ვთქვათ, შემცირება იყო ტემპების და ამან გამოიწვია გაცემული ხელფასების შემცირება. თუმცა ამ სახელმწიფო პროგრამამ, ანტიკრიზისულმა გეგმამ უკვე გარკვეული შედეგები გამოიღო, მოთხოვნა გაზრდილია, ბინების რეალიზაცია გაზრდილია, შესაბამისად ისევ ნენელა უბრუნდება ჩვეულებს მშენებლობის პროცესიც. სამშენებლო ინდუსტრიის წარმომადგენლებს ხელფასების მხრივ პოზიტიური მოლოდინები აქვს და ამბობენ, რომ ამ მიმართულებით ბაზარი გაჯანსაღებას დაიწყებს, რაც სახელმწიფოს მხრიდან იპოთეკური სესხების სუბსიდირების ეფექტი იქნება. ხელფასების შემცირება მოუწია ცარესტორნე ბიზნესის წარმომადგენლებსაც, რომლებიც თვლიან, რომ ბაზარზე ამ მიმართულებით სიტუაცია გამოსწორებას 2021 წლის მაისიდან დაიწყებს. თუმცა მანამდე, როგორც M Group-ის საოპერაციო დირექტორი გიორგი მურჯიკნელი გვეხსნის, კომპანიას იმისთვის, რომ გადარჩენილიყო თანამშრომლებისთვის, ხელფასების 17%-ით შემცირება მოუწია, რაც შეეხება ქართობის ინდუსტრიის ერთ-ერთ მსხვილ წარმომადგენელს, ჯინო ფერედაის კომპანიის მენეჯმენტის გადაწყვეტილებით სეზონზე დამატებითი თანამშრომლების დაქირავება მოხდა. ორი ალტერნატივა ჰქონდა, უნდა დაგვეკეთა ყველაფერი, დამსხვარიყავით სახლში, ან მინიმალური ზღვარი, რასაც ეგრეთ წოდებული break even-ი ჰქვია, ეს შეგვენარჩუნებინა ხარჯების ძალიან ინტენსიური შემცირებით, რის ფონზეც საშუალება მოგვეცა, რომ 17-18%-იან შემცირებას, სახელფასო ფონდის შემცირებას არ გავცდენოდით და ძალიან არ დაერტყა ამას ჩვენს კომპანიაში დასაქმებული თანამშრომლები. ჩვენ სტუმრებს მასპინძლობთ, თუმცა გავზარდეთ ფასი 15%-ით, არ შევამცირეთ ხელფასები. გასაკვირი არ არის ალბათ, როცა ეს არჩევანი გაკეთდა, იმიტომ რომ ყველანი ამ ქალაქში ცხოვრობთ და ვხედავთ, რომ ყველგან უფრო ნაკლები ადამიანი გვხვდება წელს, სადაც კი გასართობად დავდივართ, ვიდრე გვხვდებოდა. ინვესტორის ხარჯზე გავაკეთეთ ეს ყველაფერი რა. ანუ ჩვენ გარანტია ქონდა ინვესტორისგან, რომ რეფინანსირებას მოახდენ და ანუ თანხები მისგან შემოვიდოდა და არ ვიყავით დამოკიდებული ვაჭრობაზე. უბრალოდ ვიყავით დამოკიდებული ვაჭრობაზე, მაგრამ ქონდა მისი იმედი ამის ხარჯზე, თორემ ძნელი იყო რაიმე სახის ფორკასტის გაკეთება, ერთვიანი პერიოდიც კი ვერ გამოდიოდა ისეთი, რომ ვერც ფინანსისტი, ვერც მარკეტინგის გუნდი ვერ გეტყოდა რა იქნება ერთი თვის განმავლობაში, რა გათვლა შეიძლება გააკეთო. კიდევ ერთი სექტორი, სადაც ხელფასების ნაწილში თითქმის 48 მილიონი ლარი შემცირებაა, საცალო და საბიტუმო ვაჭრობა. ამ ინდუსტრიაში ჩართულ კომპანიებსაც მოუხდათ თანამშრომლებისთვის ანაზღაურების შემცირება. კალცედონიისა და ინტიმისიმის მაღაზიების ქსელის მენეჯერი ამბობს, რომ პანდემიის დროს მათ თანამშრომლების შენარჩუნება სწორედ ხელფასების შემცირების ხარჯზე მოახერხეს, ხოლო მას შემდეგ, რაც მაღაზიებმა ჩვეულ რეჟიმში მუშაობა განაგრძეს, კომპანიამ სახელფასო სისტემა ჩვეულ რეჟიმს დაუბრუნა. თანამშრომლებზე ხელფასების გაცემა მოხდა დაახლოებით 50%-ამდე შემცირებით. ეს რესურსი მოიძია კომპანიამ მომწოდებელთან მოლაპარაკების საფუძველზე, რომ სავალდებულო გადასახადები, რაც ქონდა, გვეკისრებოდა პანდემიამდე, მოხდა ნაწილობრივ მათი გადავადება.
და ასევე მოიჯარებმაც პანდემიის პერიოდში მოიჯარებმა აღარ დაავალდებინეს კომპანია რომ გადაგვეხადა იჯარა. პანდემიის შემდგომ პერიოდს რაც შეეხება ჩვეულებრივ რეჟიმში განვაგრძეთ მუშაობა, სრულიად ჩვეულებრივ ხდება ხელფასების გაცემა, არანაირი შემცირება არ მომხდარა. ისევ საქსტატის მონაცემებს რომ დაუბრუნდეთ, ჩვენს მიერ დასახერებულ სექტორებთან ერთად ხელფასების ნაწილში შემცირება არაერთ სხვა სექტორში დაფიქსირდა, თუმცა ზრდა მხოლოდ სამ ძირითად სექტორში გვაქვს. ისეთებში როგორებიცაა ინფორმაცია და კომუნიკაცია, განათლება და სოფლის სატყეო და თევზის მეურნეობა. ბანუ გაჯოხაძეს.